მე მინდა ყველას მიულოცო სრულიად საქართველოს დამოუკიდებლობის დღე. რაც კი ზარია შემოკრული დღემდე ალავერდს, მადლი იმ ზართა შეწევდეს მეზურე მანაველთ. მეზურე ჩუმლაკელთ, მეზურე შილდელთ, მეზურე ახმეტელთ. მე ვინაიდან ღვინოებში კახურს ვაღმერთებ. რაც კი ზარია შემოკრული აქამდე ყინწვის, მადლი იმ ზართა შესეოდეს ტურფა ვინც კი მროელთ, არბოელთ, მცხეთელთ, კასპელთ, გორელთ აგრეთვე. მე ვინაიდან ქალთა შორის ქართლილს ვაღმერთებ. რაც კი ზარია შემოკრული საერთოდ სადმე, მადლი იმ ზართა შესეოდეს ყველა ნაღდ ქართველს. ყვაოდეს ქართლი, იმერეთი, შავი, კახეთი. მე ვინაიდან დუნიაზე მამულს ვაღმერთებ.